چند دست از مینیتریس چی آبرا شده است رسام سفر سام سفر بی درخت با خور بود وای آنو ناتیونال مدرو باشی خار دام سال ای میاکی نمیاد دوباره چی میکنه گذاشته هر تو دان ما اینترسه دان دام اینترسه می آخه ما ویدی ساکن خب ما خودی ساکن دزالی اگه تو خیلی سوم آره کسی که بیام اگرام این فوت خریز پرس کارت کیکت یاد چی آبرا شویلی پرس هم سخن تن هتات مشاو ورکا ویگه گاما گبینه ساد مشاو ام این فوت خاشی تو گاما گبینه خب ساکن میشی ما خودی خدا میت کرد خوب میمال شن تن دو آن دبولی خرم میپاس خویم تو چونی پرس کارت کیکت یا تا چی آبرا شویلی چند چیز مینیستیس آره سامسا خودتان ارتاد موشاو پارالللو اتراخ دیبا میوال دبولی وارگی پاسو خوششی خو؟ خاکی دا تکوینی کوالیتی سوروی عراری آنو کارتولی اوچنی بیسی کوالیتی سوروی میوال این فاتر جورنالیستی اوپوس داره کارتولی اوچنی بیس کوالیتی کارتولی اوچنی سوروی عراری آنوال دبولی میگه آنو ما اینترسه مویدی میوال جورنالیستی رگر جورنالیستی میوال ეს ეგ ნაციონალურ მოძრაობას ამსახურებს და ჩვენ გვიშლიდით ხელს მუშაობაში. არა, გასაგებია, მაგრამ მითხარი, ამ კითხვაზე პასუხი გამეცი. თუ შეგიძლია. ამ კითხვაზე პასუხი გამეცი. თუ შეგიძლია. ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ნანა საშუალო პრეს კარტაც არ მოიხსენი, გაიგე? და ეგ მაინტერესებს. რატომ მუშაობდი ჯანდაცვის მინისტრის პრეს სამსახურთან ერთად? მეშალ მიპასუხე და შემდეგ აკატარე. ვითანათა დადიხარ, ეხა ჭიაბერაშვილის პრეს სამსახურთან ერთად თანამშრომლო თუ რა ხდება? Bitirin onu şöyle jurnalistemi namdülebilir ya. Bitirin onu şöyle jurnalistemi viqo namdülebiknebi, kho? Megeda yinatsa ubrat lipasuxe. Ჭიაბერაშვილის პრესამსახურში შედარდა. მე კითხები მაქვს კოალიციის წევრებთან. გასაგებია, მაგრამ შენ რატო მუშაობ? პირადად შენ რატო მუშაობ? ერთი წამით, პირადად შენ რატო მუშაობ ჭიაბერაშვილის პრესამსახურთან? მე მაინტერესებს, რატო არ მცემი კოალიციის წევრები? გასაგებია, მაგრამ მუშაობ ოფისებით. ბარიბაშვილი მარო მიაყენა ტელევიზორში. შეშოლებით ხავატებით რა კომენტარს გააკეთე? კომენტარს იმას გავაკეთებ, რომ ეს იყო სიყალბე და მეტი არაფერი. ეს შეიძლება სამზარეულო შეიძლება მე ვამბობ შეიძლება იყოს პატარა რაღაც ეს ოჯახში შეიძლება და სიყალბე შეიძლება არ იყოს ხო არა მე ასე ვსვამს ეგ იყო სიყალბე გაყალბებული იყო ეგ ყველაფერი მე როგორც რიგმა მოქალაქემ და როგორც ქართული ოცნების წევრმა მე ასე მიმაჩნია იმიტომ რომ საქართველოში ნაციონალების მხრიდან მხოლოდ უსამართლობას სიყალბეს და ასეთ ცვიერებას აქვს ადგილი, რომ აი ესეთი დაინტრიგება მოახდინონ ადამიანებს და მე თვითონ ეს ასე მჯერა და არავით არის რადგან მე კითხებით მე არ ვიცი ახლა თქვენი პიროვნება ამბობთ რომ მე ჟურნალისტი ვბრძანდები კი აი ასეთი პასუხია ჩემი მე ვარ ქართული ოცნების მხარდამჭერი და არავით არის არ ინფორმაცია მე ასეთი არ მაქვს რომ არ მოუხსნია ქალბატონ თინას ხიდაშეს თავისი კანდიდატურა და ასე მგონია რომ არც მოხდეს რადგანაც ჩვენ მისი მხარდამჭერები ვართ და დარჩებით ასე ბოლომდე. კიდე თუ შეგაინტერესებს გაგცემ პასუხს. სხვა მეტი არაფერი არ დაინტერესებს. სინქრონს რო ჩაწევ. სახელი და გვარი უნდა კითხო ადამიანს. ჩვენ სახელი და გვარი. კერატიშვილი სონიკო. გაითვალისწინებ. ქავატონ ნათია ჩაბდე რომელიც ყალბი ინფოცხრის ჟურნალისტია ან ფსევდო ინფოცხრის ჟურნალისტი ბატონ ჭიაბერაშვილის პრესამსახურთან ერთად მუშაობს და მანამდე კიდე იყო ესეთი შემთხვევა როცა აი გამგეობის მიერ გამოგზავნილი ვარო ესე თქვა და ვიღებო კადრებსო და რა ხდება ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება ვთქვა ნათია ჩაბდე ვინ არის ანუ არის ცეით ვინ არის თქვენთან არ მუშაობ არ მუშაობ თქვენთან